ვხატავ, ვეღარც ვწერ, ვეღარც ვწერ, მე ვერ ვხატავ, მე ვერ ვხატავ, ვეღარც ვწერ, ვეღარც ვწერ, მე ვერ ვხატავ. სამუდამოდ მივატოვებ ხელოვნებას. მე ვერ ვხატავ და თან ვერც ვხატავდი ვერასოდეს, ვეღარც ვწერ. არ მინდა ისწლები რომ კვლავ მახსოვდეს შენთან ვარ. სიტყვები უსახსრობას რომ არ მოსდევს გეთქვა ბრატ. სიცრუეა როგორც მისამართი მათოვს მარტი. წელიწადი როცა არ მიცავდი კაროს ბანტი, გემის ფრანკი მოცარტს ვერ კეტავდი ბედის ადილს. მიმზადებდა თითქოს პანა შვიდის, მეფე ლირის ვეღარ ვშლიდი თანაც მშვიდი სულის ნაწერს. მე მინდა ჰაერიდე, მე მინდა რომ ვხედავდე მომავლის სინათლეს და არ ვბედავდე. სუიციდებს მე ბიქარი ძიას ღლიდეს რეალურად რომ დამპირდეს უღალატო მეგობარი და არა ბეთი ლიდერ. შენ სიმპტომები გსტუმრობს, მე თავად სიმპტომი ვარ. არც გინდა გაატანო სიმპტომი ქარს, იქნებ და მიტო გიტანს ის ვისაც კლიტორი აქვს, რად გაგგონია რომ შენ სამომავლოდ მას დაიცავ? არა, თქვენ ყველა ცდებით ჩემში, არ გატყუებთ, მე გავიზარდე სხვენში. კვლავ გაბრუებთ, რადგან მე მარტოობის სუნი მცემს და მინდა მიმატოვოთ, რადგან გული ცემს. როცა გაჩერდება ყველა წახვალთ, ჯერა მინდა ზრახვა, რომ ხალხმა დაივიწყოს ეს იმედები, ვიფერფლები, როგორც ასტრა მხოლოდ პასტა 100 გრამი არაყი და ვიცი გასტან უჩემობით. თუ რჩებოდი ერთ დროს, მე ვრჩებოდი მეტროს, როგორც ქარშლილ დღეებს ვაფარებდი ვენტონს და ბენტონს უსმენდი, რომ გავერიყე თვეებს ამ ნაწამებ ფერებს, ვიცი არ მიწამებს სერტრალინი, ანალგინი, როგორც ამშვიდებდა კბილის ტკივილს, ისე არ მშივდება ტვინი ტირის, რადგან ვხედავ ფიბის, რომელიც საშლის ნაწერს ამირევს აზროვნებას და სამუდამოდ მივატოვებ ხელოვნებას.